ვეტერანი, დიპლომატი, ვეტერანი, ესე ვთქვა, საერთაშორისო მიმომხილველი და ძალიან საინტერესო ბიოგრაფიის ადამიანი. საერთოდ ვეტერანი. საერთოდაც ვეტერანი ხარ აშკარა და ბატონ ისოსოა ციცაძე ჩვენთან სტუმარი და კუცფელად გავუნებით, აი ბატონ ისოსო აღშფოთებული და განრისხებული იყო და დამითვე ეთერიო. მართალ დღეს ამინდებია ძალიან უცნაური. ამ მე პირადად გაცხებული ვარ, მე გული შეგაცხებული ხარ. ის საწალი ბიჭის გაცხებული იყო, რომ დაემოწვა მისი ცემინება იმას. გედევან ფოფხაზ და კი მოხდა ის, რაც მოხდა საბჭოთა პარლამენტში. მაგრამ სოსო რა არის, ეხლა ეს კონფლიქტები სისულელია, იერუნდა ვარ. ხაზე ვარ ისე გაბრაზებული. აი ესეთი გაუნათლებელი მოსამართლები თუ ყავდა არ მეგონა. აი ქალი ვიღაცაა, მაიცადე რა არქვა, მირანდა ხო? რა უნდა მაგას სასამართლოს სოსო? დაჩი ცაგურია როგორც ცემეს იცი მაშინ? ვიცი როგორ არა. ეს სასტიკად ცემეს, პოლიციელი მყავს ერთი მეზობელი, ის ტრამახოდა რომ იმაშიო როგორ ჯოხები ურტყითო სულ და ამის მოსამართე იქ იჯდა გუშინ. მაგალი წუხელის ციხეში იყო გასაშვები რა და აი მეოთხე მოსამართე გამოჩნდა ისა ხო. სოსო შოკში ვარ ჩავარმენი. ეს რა ხალხი ყოლია? როგორ შეიძლება ესენი სასამართლოს კარებს მაინც მიაღამე მიუახლოვნებს? სოსო აი აღშფოთებული ვარ, განრისხებული ვარ და რა არის ის რა არ მომეწონა? აი საშიშ ფაზაში ვართ ისე. მე ისე კარგად მახსოვს ეს 99 90 წელი 91. აი შეურიგებელი და საშინელი დაპირისპირება იყო საქართველოში და მე ხა არ დამავიწყდება რა ეს შემთხვევით მივდიოდი იმაში. ბეზიზე უნდა წავსულიყავი იმას წავყიში. დიდი უცბად, აი დილის ის იყო 900 ჰექტარი 10 წუთი. ისეთი სროლა ატყდა რუსთავის. აქამდე მივა ჩვენ აი ესეთო გაგძერდა. ეს არდიაშვილები და ეს ვიღაცა ტიპები, აი ეს ვინმე ეს ოხანაშვილი არის, ნუ როგორ ესაუბრებოდა გუშინ და გუშინ წინ პესელიას? აი ვიფიქრე აგ ანენ და შენ წინ ნუ გვარ სახელი თქვი მთავარი ანრი ონორე ხო ხო და რა არის ფრანგული მეფეების სახელია? აი რა ახლა რაც არ უნდა ვიკეროს ფრანგი მეფის სახელი ბაბატია რა ახლა რასისტი არა ვარ მაგრამ ჯურას გვანან იციაა ახლა შეიძლება არ უნდა ვაბობდი ამას მაგრამ აი ძაღლები ემსგავსებიან პატრონებს. ყველა ესერი ემსგავსებიან თავიანთ ბელადებს. ესე არისო ნაცისტურ გერმანიაში ყველა რომ პოზებს იჭერდა როგორც ჰიტლერი იჭერდა. ნუ სტალინის გამო ყველა ლუაშები დადიოდა. ნუ რა არის ეს ესო? საზიზღრობა რა. საფრთხე შემცველია და მე ახლა აი პატეოსთან გეკითხები ახლა წეღან სხვა ჩერის რომ მოვიდა სოსო კითხე ზანკალიერი შენი გაზრდილი ხო არ ამედგი რამდენჯერ უნდა მოგაწოდო დამბაჭარო თავი მოიკლა კაცმა და გადაჭა დღეს სოსო ზანკალიერი მისი გაზრდილი არა მაგრამ რაღაცები არსებობს კრიტერიუმები უნდა ვიცოდეთ იცი მე აი მართაგეუნები სხვა ჩერის ესე ჩვენი ტრაგედია ის ლავროვი რო არის უბედურების ერთი ეროვნებით არის პლეხანოველი ხო დედა ყავს ისა ქართველი მას мама ყავს სომეხი და სხვათაშორის ყველა საინტერესო ისე რომ ბაბუამისთან ცხოვრობდა ისა რაგია ნიკო ფიროსმანი ეს კაცი არის პათოლოგიური ქართულ მოძულე პათოლოგია აი დამიჯერეთ აი ცოტა ისა ეთყობა აი ბავშვობაში მაგრას სემეს რა ვიცი სხვათაშორის ხრუშოვიც გეცოდინება შენ რიონის პირას кайმაგრა დაძუყრეს და იმ შემდეგ ვერიტან და ქართველებს მე მიყვის აი ზანკალიანს ოფიციალურად ვიწვევ ეთერში კაცი იძახის ქართველებო შეგვეთ ახალ რეალობასაო დაივიწყეთ აფხაზეთი დაივიწყეთ ცხინვალიო ამ იდიოტობას ამბობდა ისიც ის კრეტინი როა კაგებეშნიკი როა გას პოზნერი სათიერ ინტერვიუ დაივიწყეთ ქართველებო აფხაზეთი და ისა იგივე ამბობდა ეს ლუშკოვიც აკრო ზარზე იმიჩნევა ჩვენი ბიძინა ივანიშვილი და ის იგივე კალაშნიკოვი ამ პატრიოტთა ალიანსის საყვარელი ის როა მასპინძელი მოსკოვში და რაზე უნდა შევხვდეთ? სოს აი მე მართა მიკვირ. მაგას ამბობდა რათო უკაცრავად გაწოდნებ ბევრი აი ჩვენი კარგი მეხა მაგალითად აი ვიქტორ სუხადროვი რო იყო რა სობი. ოდინდელ ამბობს. ხო, თარჯიმანი. ის ძალიან ახლო მეგობრობდა გელა ლეჟავასთან. ოი ვახლა. და გელამ დაკარგა ვიქტორა, როდესაც ვიქტორმა უთხრა გელა იცი რა ის მატარებელი წავიდა დაივიწყე ახალი რეალობაო. და მიუხედავად იმის აი ამ 10-20 წელს მაკაცობით იმის მერე გელამ გაწყვიტა იმას საერთოდ უთიერთობა და იმით. საერთოდ გაწყვიტა უთიერთობა ესე იგი. ეგ მთელი რუსეთი ესია.
იმპერიალისტები არიან, თორე აღა პირდაპირ აი მე მინდა გითხრათ ხალხო სოსო ციცაზე პირველმა შარშა შეკითხვა დაუსვა მადამ იმას რა ქვია სალომეს რომ პარიში რომ წიგნი გამოეცი ვინ დაგიფინანსა სოსო მაგ მოყვა რაღაცა რუსული პრორუსული იზა რაღაც არასამთავრობო იმა დაუფინანსებიათ და თვითონ აგერ სხვათ შორის შე როგორ წელა მე ეჭვი მქონდა მე არ ვიცი ვინ დაუფინანსა მაგრამ მე ვიცი ვინ აფინანსებს ეგეთ წიგნებს მაშინ ეხლა ის რომ საფრანგეთის საზოგადოება და მსოფლიო საზოგადოებას აი საინტერესებს და რა მოხდა ომი ესე იგი ვინ დაიწყო რაღაც ეს ღაპარია სოსო მე შევსწავლე ეს სამბავი 18 ესე იგი დააფინანსა დაინტერესებულ მომხარე ვიცი და 18 არასამთავრობო ორგანიზაცია არის პარიში რუსები აფინანსებენ. მეც ასგეთყვი სალომეს ბიზაშვილი რო არის რომანოების ისტორიის ენციკლოპედიური მსოფლიო. ელენ დანკოს. აი დანკოს. ის არის ეძმაკაცება პუტინს და შენობა. პუტინის მეგობარი გადაგო. ბიჭო მაგას ვიზახი და. ჩაი, შენ გეკითხები ახლა ეს განათლებული კაცი ხარ. გამოვიდა თინა ხიდაშელი გუშინ წინ და თქვა რომ სალომე ზურაბიშვილს 11 წელს გავესაუბრეთო და ბიძინა თქვა ამ ხალხთან ურთიერთობა არ შეიძლებაო. ეხლა რატო გახდა? გარდუალი და პრინციპული არჩევანი რომ პრეზიდენტი გამხდარიყო. მე ვფიქრობ რომ პუტინმა დაარეკინა ვიძინასთან და ეს ქალი დაგვინიშნე პრეზიდენტად. მე გეტყვი ახლა რაც მე სტუდიაში არ მითქვია. აბა თქვი ძალიან კარგი აღსარების დღე გქონდა. თავის დროზე, როდესაც მე მიშასთან სახულობდი, ჩვენს ასაკში რა. მოუწარით ყოვი ზე პატარა რომ სალომე გაამინისტრა მიშა. მერე ვერ შეაგერებინე. ვერ შეაგნებია კი არა, ვაკრიტიკებდი დღე და ღამე, მაშინ ჟურნალისტები, შენ, ვასო. კი, პოლიტიკა, ჟურნალისტები. ვაკრიტიკებდი და რამდენიმე ადამიანის თანდასწრების ის ხალხი ახლა ცოცხალია. მიშამ ხუმრობით მიცხრა, სოსო, კარგი რაო, ჩვენი მინისტრი მიეკავა მეუბნებაო, რომ შენაგულიანებს ცინცადეს გამაკრიტიკოს, თორე რას გაბედავდა თვითონო. კაი, არ გაგა. მე სალომეს რატო იცირო? როგორც ადამიანი, აი ხო არის რო ადამიანია რა. არ არის ეგ, არ შეიძლება მაგან ხალხთან ურთიერთობა. რადი არ ყოფილა არასე. არ არის ესე, ეს არის აი უკარება, ამპარტავანი, ამპარტავანი დედაკაცი, რომელმაც მინისტრად რო დანიშნეს პირველსავე შეხვედრაზე თანამშრომლებს უთხრა რომ ყველა მიცოდეთ, მე ცუდი ხასიათი მაქვს. ხო, აი ეს იყო რა. და გარდა მაგისა რა იყო ახლა გავიხსენოთ ყველაფერი მაგის პირველი მოადგილე გვარი არ მინდა თქვა რა უცხოეთის მოგზაურობებში მაგის ჩანთასებას ხელჩანთასულ დაათრევდა იმასავით კარგი ფრეილინასავით ეს ყველა ყველაფერი ვიცი და სოსო და რამდენი რაღაცები ვიცით ესეთებია რა ნუ როგორ ჩანს პუტის ჩიდებოდა პროსი ცირკულარი დაუგზავნა ერთგვერდზე მომწერეთ რა ხდება მაგ ქვეყნებში სადეს პარის არის გაგებაში არა დიპლომატიზა გაგებაში არა და დიპლომატი გონიათ კიდე ადორსეს ნორმები არსებობს წიგნი მაქვს საკითხული საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო დეტალურად აღწერდა რა უნდა გააკეთოს დიპლომატი ჩამოთვლილია წერილები რამდენჯერ უნდა აგზავნოს რამდენი მოცულობის უნდა იყოს აბზორი და რაღაცები ნუ არ არის ეს ხალი იყო ჩატში იყო მესამე ორი ადამიანი იყო როდესაც მაგას ვაკრიტიკებს პირველი ერთი იყო ჰამლეტ ჭიპაშვილი და მეორე ვიყავი მე. მახსოვს რა. მაშინ დანარჩენებია რა ყველანი იყვნენ აი როგორ გიცა ხმოს იმით ახტოვანებული რომ აი ქართველი ნიკო ნიკოლაძე 1000-ავი ამის წლების 1000 რაღაცები 1000 რაღაცისა რა. ეს სალომე და მაგის ეკმარი სულ ლანძღვაში იყვნენ გვალი მაგიდისა და ზიად გამსახურდია. ზიად გამსახურდია ერთის და მეორე ფაშის ზეძახტე. ვიცი რა ფაშის ზეძახტე კაცო და ახლა მე არ ვიციო მიშას რა. ნუ აღარ ვაპარაკობთ ახლა მაგის ზნეობრივ სახასიათზე რა. ეს კაცო იდარდოს მაგაზე. მაგის პირველი ქმარი და ნათელ მირონი და ესა და ისა მაგაზე აღარ ვაპარაკობ. ვილაპარაკეთ, მაგრამ აქ ერთი არის სოსო ნებს და საშიში არის. მე ხა ეს ალკალიაზეც ფიქრობ, კაცო, გარეკამეთკი ამ ტიპმა მეთქი. როგორ შეიძლება? არ ვიცი მე იცით, აი, რა მოხსად მე ამ ზანკალიან დათოქვი არა, თუ არავსდები არა, დავით ზანკალიანი. ხო. ხო და დავით მიმართა, კაცო. არ ღირს რა ამ ტიპთან შეხვედრა. პათოლოგია მეთქი. აი, მართა კრეტინი არის ეს ლავროვი, კაცო, არის შეზღუდული, ქართველ მოძულია.
არ ვიცი რა იყო ესე და რა ინსტრუქტაჟით ჩახვედით აქედან. დღეს გამოვიდა ეს მადამ წულუკი არის და აქო ეს სალომეს გამოსვლები ყველაზე იაფაზიანი და ბრიყული ტექსტით გამოვიდა ეს ქალი. ესე იგი რა ვქნა ეხლა დიპლომით ჩამოვართო უკან წულუკიან ჩემი? სხვათაშორის არა თავი უნდა მოიკლას. არა დიპლომით ჩამოვართო უკან რა იყო მაგის გამოსვლა? გამოვიდა ეს ქალი გამოვიდა როგორც გაეროს გენერალური მდივანი. ილაპარაკა. სამ აფრიკაში კონფლიქტებზე იმაზე დაწყობის პრობლემაზე ჩილოტრინულ ოკეანეზე ამაზე და საქართველოზე გაკური თქვა რომ გამშვები ხაზები დროდადრო იკეტება და ამ დროს არა აი რომ უხეშად რო თქვა რასატოპკე ქონდა ახალგორი ჩაკეტილია ერთი თვე თითქმის ახალგორი ჩაკეტილია ჰუმანიტარული კატასტროფაა ესე იგი ახალგორის მოსახლეობას იქ არა წამალი არ აქვს და საჭმელი არ აქვს ჰუმანიტარული კატასტროფა რა არის ესე იწება გენოციდი. გენოციდი ვახიდან იწება. გენოციდი იწება გოლოდომორი ესე დაიწყო ესე იგი 30 მაგრამ ეს იცი სალომე ეს იცი ზანკალიან მაგრამ რა იყო გოლოდომორი? გაუგიათ ასე და არ სახსენა იმის მაგრამ ეთქვას რომ აი ახლა როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აი ჩვენ თანამამულები იქ ჰუმანური კატასტროფა არის ფშივრები წამალი და დაეყენებინე ეს პრობლემა. არა დროდადრო იკითხება და გარდა მაგის აგე რა მოვიწერე ახლა ერთი საშინელი თარგმანი იყო. საჩერეს ხო? საშინელი მე ვერ გავიგე ესე იგი დაბეჭდილი ტექსტი ალბათ თარჟიმას ჰქონდა ეს ტექსტი 1-2-3 დღე რა ვერისწავლა. რა იყო ესე იგი? ესე გადავშინჯო ჩვენი ტრადიციული ღირებულებები. ეს თესოფლიოს მიმართა ხო? საზოგადოება და ჩვენ მოგმართა რა. ჩვენ აუდიტორია, ესე იგი, რომელი ტრადიციული ღირებულებები უნდა გადავიდეს? თუ ტრადიციული არის. რომ აი არ შეიძლება კრიტიკა ეს ისის, ესე იგი რა, თავს იცავდა რომ აი ახლა ხომ იცითო ზოგიერთმა რომ მე მაკრიტიკებენ თბილისშიო რა და არ შეიძლება ესა. ესე იგი რა იყო ეს? ახლა განათლებული კაცი ხარ, გასო. ეს ხალი არ არის რა პოლიტიკის შემქმნელი, ხო? მე საერთოდ გამიგვიდა რატო გაუშვეს ეს ქალი? არ არის, სორი, თავობის თავმჯდომარე უნდა წასულიყო. მე ხა მივხვდი რომ ახლა ის არის რა, შეიძლება კონფუზი მოსულო და იქ ამ გახარია და გაუშვეს ზანკალიანი გააყოლეს, ხო? როდესაც თავობის წევრი მიყვება, ესე იგი ისა რა, რაც ეძახია ნაძირაწელი თუ რაღაცა. ამან უარესი გააკეთა, გასო, ლავროთა ფლირტაობა დაიწყო. არ არის, სორი, უნდა ვიცოდეთ. მე მაბატია რა, სოს განათლებული კაცი ხარ. უნდა საზოგადოება საქმეს კურსში ჩააყერო, რომ ვიწყებ დიალოგს. თქვან, დაასაბუტონ. დაასაბუტონ, არასაბუტონ. ბიჭო, ესე შიშით, აი ნახევრად ამოვენ. ვიხრან ღია. მაბატია, თავარს გეტყვი, არც ერთმა სააგენტომ ქართულმა ეს არ გამოაცხადა, რუსულმა სააგენტომა გამოაცხადეს, რომ ზანკალიანს რეწისას ისაო რა, სლავროვო. რა არის ესა? მაში გამოვიდეს გახარია. კარგი ახლა დეგენერატმა რომ მიგილო ბოგილოცა პრემიერ-მინისტრობა უნდა გააქტიურდეს იმ 8 წლის ხელშეკრულებაში. ბიჭო, აი მათქმევინე რა, ის რა გვარია ის დეგენერ ის იდიოტი ტიპი რო იყო იმაში კაბინეტში რო ჩაჯდა იმ ის კრესლოში. გავრილოვი, ხო? გავრილოვმა რატო უნდა მიულოცოს გახარიას პრემიერ-მინისტრობა? არა, დონე რა, ვინ ჩემი ფეხებია? ვიღაცა დვარნიაშკა კაგებეშნიკია, ხო? და ეხლა ლავროვი რატომ ულოცავს ზანკარ იმას გახარიას? არ არის რა მაგის დონე, საგარეო საქმეთა მინისტრია ბაშონო ქვენი. ეხლა რაღაცაში არის. ბატონო, ეხლა ყველა შეუძლია გავაკეთოს, მაგრამ შენ ამას არ არის. ირიქით ვაქცევ. ნაშპარი მგავანია, ხო გაგიგია? კი. ხო, ნუ აგენტია ჩვენიო გავანაშიო, ხო გახსოვს, არა ეს ცერუშნიკების თავარი ლოზუგი. კი. დაგვისაბუთეთ რა, გითხარი ზანკალიანო, უწვევით რუსებს თუ არა? გვახარია საზეო კითხები. უწვევით რუსებს? ღიად გითხარი, აი ახლა მაგალითად ორი პრეზიდენტის გამოსვლა. თუმცა ეს რა პრეზიდენტია რა? ზელენსკის და აი ზელენსკი როგორ იცი აი მოხაზულად კონკრეტულად რუსები როიწყნენ ჩოტკა ჩამოაყალიბა თავისი სათქმელი რა თქვა ორი პრობლემა გვაქვს საშინაო კორუფცია რეფორმები ამას ჩვენ თვითონ გადავწყვეტ პარლამენტი და საგარეო რუსეთის აგრესია ამაში თქვენ უნდა დაგვეხმაროთ ესე თქვა მუბედო ქა 40 მილიონიანი ქვეყნის პრეზიდენტის თხოვს დახმარება და ამან არიკადრა არიკა დაიდახმარო დიალოგი აი ეს მაბატეს ხო არა
არა, უბრალოდ თქვა რომ აი უნდა პუტინი ჩავთოთ ამ დიალოგში. მაგას გეუბნები დიალოგში ჩართვაზე, ვინ ეკითხება ამ ხალხს? საშინაო და საგარეო პოლიტიკას ეს ბედოლათი პარლამენტი ადგენს, ხო? თუ პარლამენტარები შეთანხმებულები ხართ, მაშინ მოგეკლათ ეს ისა ეკაბესელია დღესა. თუ ესე თანხდებით რაღაცებს და გაღარეთ ეს ხალხი, მაშინ კაცო ან დაიჭერეთ, ან დახურიდეთ, ან ჩამოაღშეთ. რატო არის აი წესი პარლამენტმა თუ უნდა განიხილოს საშინაო და საგარეო პოლიტიკა? ხდომებზე უნდა ხდებოდეს ესა. ამას არ აკეთებენ. გახარია ეკურკურება თურმე ამ ლავროს, იმ გავრილოს. უნდა ვიცოდეთ, ჩვენ სერიოზული გამოწვევების წინაშე ვდგევართ, ხალხო. ეს დედაკაცი გამოვიდა იქ ნიუ-იორკში და იძახის, რომ დიალოგი უნდა დავიწყოთ რუსებთანაო. ვინ მისცა მანდატი? არა, სოსო, მანდატი ხომ არ მისცა? გზავნილები, რაც ყველაზე საშიშია. საშიშია, ბიჭო, მაგას არ მოგო. ეხლა იქ შენ თუ უყური არა? რუსეთის სკამებზე, სადაც ეტა რუსეთ ფედერაცია. არც ერთი დიპლომატი, არც ის გაეროში რუსეთის წარმომადგენელი არ იჯდა. ორი ახალგაზრდა ბიჭი, ორივე ძალიან კარგა გავდა პაგონებიანი. ეგენი ყველა პაგონებიანი. ხო, ორივე გავდა ძალიან. რატო? იმიტომ არ მისესეს. აი ისინი უსმენენ, სულ ყველანი ანალიზებდნენ რა სიტყვა და რა, ესე იგი რა ამან თქვა ქართული საქართველოს ხელისუფლების სათქმელი. თორე ისე გაეროს ფუნქცია, გაეროს შევარდნაძე თქვა, როდესაც პროტესტი განცხადა და საერთოდ აღარ დადიოდა. ო, რა არ წავიდა. გენერალურ ანსამბლებზე საერთოდ აღარ დადიოდა, მინისტრ გზავნიდა, ჩიკვაიძეს გზავნიდა. თვითონ აღარ დადიოდა რა, ფერი. მაგრამ ეს თუ არის შეხვედრათა სახლი, ხა დომსვიდანი მოსამოს. ესეა რა. წეგი და კი გამოიყენა იქ სადღაც შეხვედრაზე, დაინახა ტრამპი და შე, მივიდა გვირზე, მიუდგა სურათი, გადაიღო. ეხლა ის სურათი, აი ამ ხელა ნახა ტელევიზორში, დავინახა უკვე ხალხო, რომ კაბინეტში ექნება დაკიდული. აი გეუბნებით, მე ამ სტუდიაში მეტი მომსვლელი არ ვიყო, თუ ეს კაბინეტში არ ეკიდოს ეგ ფოტო. ყველაზე მეორე არის სახში. რა თქმა ყველას არ დაავალოს, რომ კაბინეტში ეს სურათები ჩამოგიდეთო. ხო, აი ჩემს სურათები დაკიდეთო ელჩებსო. აი ელჩებს კი არა, გასო სამინისტროებს არ გაიწულოთ. ელჩებს, ელჩებს. სოსო, შეთქულება არის ქართული საზოგადოების წინაშე. უფრება ვინ მისცა? მარა, ცი რა არის? უფრება ბანკალიანის რადგან შეხვდა ეს ეთქობა გახარიას ინსტრუქტაჟი იყო. მაშინ გახარია მანგარიშ უნდა ჩააბაროს პარლამენტს. პარლამენტს მანგარიშ ჩააბაროს, მაგრამ პარლამენტმა უნდა მოკითხოს, ჩვენ არ გვიმშელია ამაზე პოლიტიკა, ჩვენ არ შევიმშელია. და მაცალეს საგარეო თავარს გეუნები ჩვენთან როგორ ჩანს კომიტეტის თავმჯდომარე უკაცრავად იქიდა საგარეო საქმეთა მინისტრი რომელთაც ალბათ ეხლა ეს ისეთი ხალია რომ ეს არავის აზრს ანგარიშ არ გაუწევდა თავის და რეკლამაზე უნდა გავიდეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ეცოდენ და თანახმანი ვიცი დღეს ფინანსთა მინისტრის კი გამოეხმაურა ეს უბედური კაცო გამოეღა კარგად გამოვიდა მაგრამ ლარშ მიხედოს რა ლარშ მიხედოს ახლა რაღაც მაგე რა მაგე საქმეა რა არეულია ყველაფერი იცი არავინ რაც ევალებათ არაკეთებენ ვიღაცა კაცი აკეთებს ეოფის რო ეძახის თავის თავს ის აკეთებს ხო შეთქმულება ამეთქე ქართული სახელმწიფოს მოქალაქეების მთელი ჩვენი ნაციის წინააღმდეგ შეთქმულება არ შეიძლება ეს ახლა კეისარმა იულიუს კეისარმა ეს მისი ის არის რა ეს ემოციური მომენტი იყო და დათო მოდი ახლა დებოდა მათქმევინე რა ერთავს რა საკეისრო გააკეთა ხანჯვით იმის შემდეგ დახელოვნება რა შესაშიგმა არ უნდა გააკეთოს იცით საკეისრო იგივე არ შეიძლება ვიღაცეების ხვები წვითავდნენ კანონით ვისაც ევალება იმან უნდა გადაწყვიტოს აი ეს მინდა და მეთქვა და მოდი ჩვენ რეკლამაზე გავიდე და აი ეს რამდენად არის ნორმალური და მისაღები აი ესეთი განუკითხავ ამაზე ვისაუბროთ მეორე ნაწილში დაველოდეთ როცა რაიმე მტკივა ჭირდება ტკივილ